სახელმწიფო აუდიტის სამსახურის კიდევ ერთი ხმაურიანი დასკვნა. ირკვევა, რომ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობას დაქვემდებარებული ერთ-ერთი სააგენტო ბიუჯეტის ფულს არამიზნობრივად ხარჯავს. სააგენტოს, რომელსაც დევნილებზე ზრუნვა ევალება, პრიორიტეტებს იმგვარად ანაწილებს, როგორც მისთვის არის მისაღები. მაშინ, როდესაც მუდმივად დევნილების პრობლემები გვესმის, მაკონტროლებელმა უწყებამ გამოავლინა, რომ რიგი შენობები, რომელიც ბენეფიციარების დასახმარებლად იყო განკუთვნილი, უფუნქციო და მიტოვებულია. გარდა ამისა, გამოიკვეთა ნეპოტიზმის ნიშნებიც. სააგენტოში თანამდებობებს ნათესაური კავშირის მიხედვით ინაწილებენ. ნანო ჩაკვეტაძემ წაიკითხა აუდიტის დასკვნა. დევნილთა საარსებო წყაროების მხარდამჭერი სააგენტოს დასკვნაში რამდენიმე განსაკუთრებით საგულისხმო და საინტერესო დეტალი და მიგნება შეგვიძლია ამოვიკითხოთ. პირველ რიგში ის, რომ ამ სააგენტომ 2019-2020 წლებში მხოლოდ ბიუჯეტიდან 252.000 ლარზე მეტი აბსოლუტურად არამიზნობრივად გახარჯა და ამის შესახებ აუდიტის დასკვნაში პირდაპირ არის საუბარი და პირდაპირ არის განხილული ეს არამიზნობრივი ხარჯები სულ ცოტა ხნის წინ გამოქვეყნებულ აუდიტის დასკვნაში. ასევე გეტყვით იმასაც, რომ ისევ 2019-2020 წლებში ამ სააგენტომ 10-დან 6 პროექტი შეასრულა არაჯერომრად, ხოლო 4 პროექტი საერთოდ ვერ შეასრულა. ასევე აუდიტის დასკვნის თანახმადვე ამ სააგენტოს ბალანსზე ფიქსირდება 4 მიწის ნაკვეთი მათზე განლაგებული უძრავი ქონებით კონკრეტული ნაგებობებითა და შენობებით, თუმცა საგულისხმოა, რომ ამ შენობებს არ აქვს კონკრეტული ფუნქცია და დანიშნულება მინიჭებული სააგენტოს მიერ, რაც ნიშნავს იმას, რომ სააგენტოს ბენეფიციარებს, ანუ დევნილებს და მათ კეთილდღეობას ეს უძრავი თუ მოძრავი ქონება და ფინანსები არ ხმარდება. ასევე საინტერესო აუდიტის დასკვნაში ის ფრაგმენტი და პასაჟი, როდესაც საუბარია ნეპოტიზმის ნიშნებზე, როგორც ჩანს, აუდიტმა ნეპოტიზმის ნიშნებიც აღმოაჩინა და გამოკვეთა ამ სააგენტოში. მე დავაზუსტება, რომ ეს კონკრეტული სააგენტო ექვემდებარება აფხაზეთის მთავრობას. კორუფციის მკვლევრებმა გაცილებით სიღრმისეულად და დეტალურად შეისწავლეს აუდიტის ეს კონკრეტული დასკვნა და ისინი შესაბამის საგამოძიებო უწყებებს ამ საქმესთან დაკავშირებით სწრაფი და ეფექტიანი რეაგირებისა და გამოძიების დაწყებისკენ მოუწოდებენ. საუბარი იყო პირდაპირ იმაზე აუდიტის დასკვნაში, რომ არის აუთვისებელი მიწის ნაკვეთები, სადაც შესაძლოა მოეწყოს მაგალითად საცხოვრის და დევნილების დაღმოყოფილების ეს პრობლემა, არის ნეპოტიზმის პრობლემა აფხაზეთის მთავრობაში და ვისით, რომ ირაკლი კობახიძის სიძე არის მინისტრი და მაგალითად დასაქმებული არის ეკახოფერია, რომელიც იყო მუდმივად არის მხარდაჭერი მმართველი ხელისუფლების. საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი ქმნის იმ პრობლემას ამ სამსახურში, რომ 100.000-ობით და 10.000-ობით დევნილი დღემდე არ არის საცხოვრებლად დაღმოყოფილებული, ელემენტარული პრობლემები აქვს მოუგვარებელი. ამის გამო ვიღაცების სუიციდსაც კი მიმართავენ. უბრალოდ ეს ბიუჯეტი, რაც გამოიყოფა ამ ადამიანების კეთილდღეობისთვის, მიდის ისევ რაღაცა კორუფციულ სქემებში, ფლანგვაში და კონკრეტული ჩინოვნიკების კეთილდღეობაში. აუდიტის დასკვნა, რომელიც გამოქვეყნდა, არის ძალიან ცუდი დასკვნა გამომდინარე დევნილების, ასე ვთქვათ, აფხაზეთის მთავრობის მიმართ. გამომდინარე იქიდან, რომ მაგალითად არის ისეთი მაგალითები, სადაც დევნილთა საარსებო, ასე ვთქვათ, სააგენტო, რომელიც ხელს უნდა უწყობდეს დევნილების დასაქმებას, ხელშეკრულებას უფორმებს იმავე სააგენტოს სამართველოს უფროსის ცოლს. მაგალითად 125.000 ლარის ხელშეკრულება გაუფორმა რაღაც გარკვეულ მომსახურებაში. აფხაზეთის მთავრობის განკარგულებაში არის გარკვეული მიწისნაკვეთების შენობა ნაგებობები, რომელსაც არ იყენებს დანიშნულებისამებრ, არის ასე ვთქვათ, დევნილთა პრობლემების მოგვარებას არ ხმარდება. საგულისხმოა ისიც, რომ აფხაზეთის მთავრობაში დასაქმებულია 550 ადამიანი და ბიუჯეტი შეადგენს 19 მილიონ ლარს და ბიუჯეტის ფაქტობრივად ნახევარი სწორედ ამ სააგენტოსა და ამ მთავრობაში დასაქმებული ადამიანების ხელფასებს ხმარდება. ჩვენ ცხადია, ცოტათ კომუნიკაცია გქონოდა როგორც ამ კონკრეტული სააგენტოს, ასევე აფხაზეთის მთავრობის წარმომადგენლებთან, თუმცა უშედეგოდ ისინი ფორმულას შეკითხვებს უბრალოდ არ პასუხობენ და გაურბიან.